მოგესალმებით, ეთერში ეს დასუტივი საინფორმაციო გამოშვება მაია ჭანიასთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Დღეს 99 წლის შემდეგ ჩვენ პატივს მივაგებთ იმ ახალგაზრდა ქართველების ხსოვნას, რომლებმაც უანგაროდ, მაგრამ აბსოლუტურად გააზრებლად ქვეყნის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას სიცოცხლე შესწირეს. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ პარლამენტში განაცხადა, სადაც 1921 წლის თებერვალში კოჯორ ტაბახმელასთან დაღუპულ იუნკერთა ხსოვნას პატივი მიაგო. Მთავრობის მეთაურის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ წითელმა არმიამ შეძლო საქართველოს საბოლოო ოკუპირება, ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის არც ერთი წამით არ გაჩერებულა. დღეს 99 წლის შემდეგ პატივს მივაგებთ იმ ახალგაზრდა ქართველების ხსოვნას, რომლებმაც უანგაროდ, მაგრამ აბსოლუტურად გააზრებულად ქვეყნის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას შესწირეს თავიანთი სიცოცხლე. მიუხედავად იმისა, რომ 25 თებერვალს წითელმა არმიამ შეძლო საქართველოს საბოლოო ოკუპირება, ეს ბრძოლა არ გაჩერებულა არც ერთი წამი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდა იუნკერების ხსოვნაზე, უნდა დაგვახსოვდეს ყველა წელს ამის შემდგომ, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენამდე 91 წელს, ყველა იმ ადამიანის სიცოცხლე, რომელიც ამ ბრძოლას, რომელსაც ამ იუნკერებმა ჩაუყარეს საფუძველი, შეეწირა. და ასეთი იყო ძალიან ბევრი. ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ 91 წელს ჩვენ აღვადგინეთ ის ნანატრი დამოუკიდებლობა, რომელიც დაიწყო 18 წელს. და ეს ის ახალგაზრდები არიან, რომელმაც შეძლეს ეს ხიდი აგვეშენებინა ჩვენ იმ სასურველ, სანუკვარ, თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოსთან, რომელიც 18 წელს დაიწყო და რომელიც სამწუხაროდ, მიუხედავად ამდენი შეწირული სიცოცხლისა, მაინც ვერ განხორციელდა და იყო ძალზედ ხანმოკლე. გარდა ამისა, უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის და თავისუფლებისათვის ბრძოლა გრძელდება. უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ დღეს გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები, ჩვენი ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული, მაგრამ ჩვენ ყველაზე მეტი უნდა ვიფიქროთ იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს ცხოვრობენ. ეს არის ის გამოწვევები, რომლებსაც დღეს ჩვენი ქვეყანა ასე წინ მედგრად უნდა აღუდგეს, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა დაიწყო 18 წელს, მიუხედავად ბევრი ახალგაზრდა სიცოცხლისა, რომელიც შეეწირა, შეწყდა სამწუხაროდ და 21 წელს და შემდგომ გაგრძელდა. ეს ის თაობათა შორის კავშირია, რომელიც უნდა გვახსოვდეს ყოველთვის. ქედი უნდა მოვიხაროთ და ყოველთვის უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, რა გააკეთეს, რას შესწირეს სიცოცხლე ამ ახალგაზრდებმა და როგორი უნდა იყოს მათდამი პატივის ცემა. მადლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ და NDI-ის პრეზიდენტმა დერეკ მიჩელმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე საქართველოში NDI-ის საქმიანობის სხვადასხვა მიმართულებები განიხილეს. პრემიერის პრესსამსახურის ინფორმაციით საუბრისას განსაკუთრებით აღინიშნა ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის მაღალი დონე. მათივე ცნობით, ყურადღება გამახვილდა ქვეყანაში საარჩევნო წლის განმავლობაში კოორდინირებული თანამშრომლობის აუცილებლობაზე. შეხვედრაზე ხაზი გაესვა NDI-ის პრეზიდენტის დროულ ვიზიტ საქართველოში, რამდენადაც საარჩევნო კომპანია მალე აქტიურ ფაზაში შევა. პრემიერმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ 2020 წლის არჩევნებში, ისევე როგორც ყველა 2012 წლის შემდეგ, უმაღლესი დონის საერთაშორისო სტანდარტები შესაბამისად ჩატარდება. საქართველოს პრეზიდენტის საბჭოთა საოკუპაციო ძალებთან ბრძოლაში დაღუპული იუნკერების ხსოვნის დღეს თბილისში საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისთვის ყველა ბრძოლასა და ომში დაღუპულთა საერთო მემორიალის შექმნის ინიციატივით გამოვიდა. საქართველოს პრეზიდენტის განცხადებით, ჩვენი დღევანდელი დამოუკიდებლობა იუნკერთა გამარჯვებაა, რომელსაც ყოველდღიურად უნდა ვუფრთხილდებოდეთ. მათი ბრძოლა გრძელდება, როცა პატივს მივაგებთ არჩილ ტატუნაშვილის ხსოვნას, გრძელდება დღესაც, როცა იტაცებენ 17 წლის ახალგაზრდას, სწორედ ისეთივე ახალგაზრდას, როგორიც იყო გივი ღამბაშიძე და რომელიც ტაბახმელასთან ომის დღიურებს წერდა. ესაა ჩვენი ბედი და ამ ბრძოლაში, რომელსაც ქვეყნის დამოუკიდებლობა და ქვეყნის სუვერენობა ჰქვია, ერთიანი და გულწრფელნი უნდა ვიყოთ. ალბათ დრო მოვიდა, რომ ჩვენ ერთი ადგილი გამოვყოთ ამ ქალაქში, სადაც იქნება მემორიალი ყველასთვის, არა ის პატარა დაფა, რაც გარეთ არის, არა ეს ადგილი, რომელიც შიგნით საზოგადოება ვერ შემოდის ისე ადვილად, როგორც საჭირო არის, რამე ადგილი, სადაც 9 აპრილის დაღუპულები, როგორც ყველა ჩვენ ომში და ყველა ჩვენ ბრძოლაში დაღუპულები იქნებიან ერთად და სადაც შეგვიძლებთ ჩვენ, რომ შემეცნებითი ნაწილიც იყოს, რომ ახალგაზრდების სკოლებიდან მივიდნენ და პატივი აგონ და გაიგონ თუ რა ხდებოდა და რამდენი ბრძოლა ჩაატარა ამ ქვეყანამ
рамдени адамиани, дайгупа рамденма далия сули, да ром эс квалафери арис ис чуени мемкидреоба. Საქართველოს თავდაცვის მინისტრმა იუნკერების ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში თბილისის დამცველთა დღე მონაწილეობა მიიღო. ირაკლი ღარიბაშვილი გენერალ მაზნიაშვილის სახელობის ახალგაზრდული ლეგიონის მოლაშქრეებს დაბა კოჯორში იუნკერების მემორიალთან შეხვდა. კოჯორ ტაბახმელას მისადგომებთან მდებარე მემორიალი თაიგული ჩიამკოდა დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგო. Თავდაცვის მინისტრი ლეგიონის წევრებს გაესაუბრა და თავის შექმნის შესახებაც მიაწოდა ინფორმაცია, რომლის განთავსება თბილისში იგეგმება. ახალგაზრდული ლეგიონის ხელმძღვანელებმა თავდაცვის მინისტრ ლეგიონის სიმბოლო ხის ფარი გადასცეს და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადეს. Партия ქართული ოცნების генеральный მდივნის თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით მართლ გუნჩი ამ ეტაპზე არანაირ სამთავრობო ცვლილებებზე საუბარი არ არის. Როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, ქვეყანას ყავს ძლიერი პრემიერ-მინისტრი, ყავს მთავრობა, რომელიც მუშაობს ყოველდღიურ რეჟიმში. Ცნობისათვის მედიაში ვრცელდება ინფორმაცია შესაძლო სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით. Კერძოდ კი ერთ-ერთი ვერსიით შესაძლოა პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია სამხედრო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გრიგოლ ლილუაშვილმა შეცვალოს. Საქართველოს სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას განცხადებით ის მხარს უჭერს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას. Როგორც ლომჯარიამ ჟურნალისტებს განუცხადა, პროპორციული საარჩევნო სისტემა გაცილებით მეტად უზრუნველყოფს სამართლიან და თანასწორ საარჩევნო გარემოს. Იმ პირობებში, როდესაც არც ერთი მხარე კომპრომისზე არ მიდის, ლომჯარიას განცხადებით გადაწყვეტილების მიღება რთულად წარმოსადგენია. Საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ირანიდან საქართველოში და პირიქით ფიზიკური პირების გადაადგილება შეიზღუდა. Როგორც ცნობილია, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასა და მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსის გავრცელების დღიდანვე საქართველოს პრემიერ-მინისტრის განკარგულებით შექმნილია მთავრობის უწყებათაშორისი ჯგუფი, რომლის მუშაობასაც კოორდინაცია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო უწევს. Ჯგუფი ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში აკვირდება ვირუსის გავრცელების მხრივ საქართველოში შექმნილ ვითარებას და ახდენს დაგეგმარებას. Კონკრეტულ დაბიჯებს გამ საქართველოს ტერიტორიაზე ვირუსის შემოღწევის თავიდან აცილებისა და მოსახლეობის მაქსიმალურად დაცვის მიმართულებით აცხადებენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. Ტყიბულში ძიძიგურის სახელობის შახტის მეშახტეები გაიფიცნენ. Ისინი დღეს შახტში სამუშაოდ არ ჩავიდნენ. Მათი მთავარი მოთხოვნაა სამუშაო პირობების გაუმჯობესება. Როგორც მეშახტეები ამბობენ, მათ რთულ პირობებში უწევთ მუშაობა. Შახტში ერთი კვირაა გაფუჭებულია ელმავალი და ამის გამო ისინი ფეხით გადაადგილდებიან 6 კილომეტრის მანძილზე. Კომპანიასთან მოლაპარაკებებში ჩართულია მეშახტეთა პირველადი პროფკავშირი. Ისინი აცხადებენ, რომ აქვთ რეალური შეთავაზებები, როგორ უნდა გამოვიდნენ აღნიშნული კრიზისიდან. Არაქართულენოვანი სკოლების ინტეგრაციის პროექტის ფარგლებში გარდაბნის რაიონის სოფელ მუღანლოს საჯარო სკოლის მოსწავლეები გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვით ინფორმაციისა და განათლების ცენტრში მინისტრის მოადგილეს ნინო თანდილაშვილს შეხვდნენ. Მოსწავლეებს გარემოს დაცვით ინფორმაციისა და განათლების ცენტრში ჩაუტარდათ ლექცია თემაზე მდგრადი განვითარება, რაც მიზნად ისახავდა მოსწავლეების ცნობიერების ამაღლებას გარემოს დაცვით და აგრალურ საკითხებზე. ვიზიტის ფარგლებში მოსწავლეებმა დაათვალიერეს გარემოს ეროვნული სააგენტოს ლაბორატორია, სადაც შესაძლებლობა ჰქონდა წყლის ნიადაგის, ჰაერის სინჯების და ქიმიური მიკრობიოლოგიური ანალიზების დამუშავების პროცესები ენახათ. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ჩინეთში კორონავირუსით კიდევ 150 ადამიანი გარდაიცვალა და დაღუპულთა საერთო რაოდენობა 2592-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაციას ჩინეთის ჯანდაცვის ეროვნული კომისია აღწელებს. მათივე ინფორმაციით უშუალოდ ქვეყანაში ვირუსით დაინფიცირებით 409 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა და დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 77150 მიაღწია. რაც შეეხება გლობალურ სტატისტიკას, მსოფლიოში ახალი კორონავირუსით 2619 ადამიანია დაღუპული. დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 79356-ს აღწევს. Თურქეთში მომხდარი მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 9-მდე გაიზარდა. დაშავებულია 50 ადამიანი. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. 5.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა თურქეთ-ირანის საზღვარზე კვირას გამთენიისას მოხდა. იმავე დღეს თურქეთის აღმოსავლეთ ნაწილში მეორე 5.9 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრაც მოხდა, რომლის ეპიცენტრი ირანის ქალაქ ხოიში დაფიქსირდა, თუმცა მიწისძვრას მსხვერპლი არ მოჰყოლია.
Америки შეერთებულ შტატებში ტეხასის შტატის ქალაქ ჰიუსტონში შეიარაღებულმა პირმა მეორად ინივთების ბაზრობაზე ცეცხლი გახსნა, რის შედეგადაც 7 ადამიანი დაიჭრა. Ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი აღწელებს. გავრცელებული ინფორმაციით თავდამსხმელი სამართალდამცავებმა შემთხვევის ადგილზე დააკავეს. დაშავებულების სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. თავდაცხმის მოტივი ჯერჯერობით უცნობია. Дональд Трамп сурс, რომ რუსეთი და უკრაინა შერიგნენ. Медиის ინფორმაციით ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა თეთრ სახლში ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. Ვისურვებდი ისინი დაახლოვდნენ, ჩემი თქმით თუ ისინი დაახლოვდებიან ისე, რომ ერთმანეთთან ურთიერთობებს დაალაგებენ, მაგარი იქნება, განაცხადა ტრამპმა. Როცა მას თხოვეს, კომენტარი გაეკეთებინა რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე. Ცნობისთვის, ვლადიმერ პუტინმა რამდენიმე დღის წინ აღნიშნა, რომ ბევრი ქვეყანა ცდილობს რუსეთი და უკრაინა დააშოროს. Ეს ძალიან მაგარი იქნებოდა მთელი მსოფლიოსთვის, თუ უკრაინა და რუსეთი შეთანხმდებიან გარკვეულ საკითხებზე. Ეს ჩემთვის ძალიან კარგი იქნება, აღნიშნა ტრამპმა. Ისრაელის თავდაცვის ძალებმა სირიასა და პალესტინაში ისლამური ჯიჰადის პოზიციებზე საჰაერო დარტყმები განახორციელეს. ამის შესახებ ინფორმაციას ისრაელის მედია აღწელებს. ისრაელის თავდაცვის ძალებმა იერიში მიიტანეს სირიაში, სამხრეთ დამასკოსა და ასევე ღაზის სექტორში განთავსებულ ლოკაციებზე, რომელიც ტერორისტულ დაჯგუფება ისლამურ ჯიჰადს ეკუთვნის, ნათქვამია ისრაელის თავდაცვის ძალების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მედიის ცნობით ინფორმაცია ისლამურმა ჯიჰადმაც გავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ ისრაელის მიერ განხორციელებული საჰაერო თავდასხმებს მათი ორი წევრი სიცოცხლე ემსხვერპლა. დღეისათვის ეს გახლავთ ჩეხალთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.